შენ რომ დიდი იქნები. შენ ძალიან კარგი ბაბუ ხარ და ძალიან მიყვარხარ. მიხარია რომ ასეთი თბილი და მზრუნველი ხარ. კეთილი და ცოტა ბრაზიანი. ბრაზიანი ვარ ბიჭო მე? ხო მიბრაზებულ ხოლმე რაღაც. ხო გიბრაზდები, მაგრამ ისევ შენთვის გიბრაზდები, რომ ესე იგი მე არ მინდა რომ ბაბუა ჩემი იყოს ბრაზიანი. ესე იგი ბრაზიანი ცოტათიო, ცოტათიო შეასწორა. მინდა სულ პარასკევი, შაბათი და კვირა იყოს, რომ შენთან ერთად ვიყო სულ. ბედნიერი ვარ, რომ შენ ხარ ჩემი ბაბუ. მოდი კაკოცო. გინაცვალე შენ. ეხლა ის პატარა წაიგებ. პატარა, ესე იგი პარასკევი, შაბათი კვირა უნდა სულ რო იყოს, იმიტომ რომ პარასკევს და შაბათს და კვირას ბებიასთან და ბაბუასთან ისვენებს და მაგით. შაბათზე მეტად პარასკევი მომწონს. გამარჯობა ლაშა ბაბუ, მე ვარ შენი შვილიშვილი, მამუჩიკო, ძალიან გთხოვ წამიყვანე პარიზში სამოგზაუროდ, გაი კაცო. მინდა მაჩვენო ეიფელის კოშკი და დავესწრო ხვიჩას თამაშს. უკვე დიდი ვარ და სტადიონზე შემიშვებენ. ჩემი ოცნებაა ხვიჩა ვნახო ახლოდან, მიყვარხარ ბაბუ. შეგისრულებ, აი პირობას ვდებ, რომ შეგისრულებ ხვიჩას თამაშზე აუცილებლად წაგიყვან პარიზში. დაარტყე ხელი. მარჯვენა ხელი ბიჭო. მე რო გავშლი მას შემდეგ შენთვის რა შეიცვალა? ბაბუ, ბევრი რამ შეიცვალა, იმიტომ რომ მე რო მამიკო გავხდი პირველად, ვიყავი 21 წლის და მაშინ გააზრებული არ მქონდა და შვილი, დედაშენი, ჩემი შვილი მეგონა პატარა დაა ჩემი. და მერე ადამიანს წლები რო გემატება ზოგადად და ფიქრობ, რომ აუ უკვე შენი ცხოვრება წავიდა თითქმის უკვე რაღაც და ამ დროს იბადება. იბადება ესა და იწყება აბსოლუტურად თავიდან ყველაფერი. შვილიშვილი იგივე შვილია, ოღონდ გააზრებული. აი ამასთან ერთად შევედი პირველ კლასში მაგალითად და რაც სკოლაში არ მისწავლია პირველ კლასში, ერთად ვისწავლეთ. თავიდან გადიხარ შენ ბავშვობას, შენს ორეულთან ერთად. ზოგადად არ ვარ ბრაზიანი, მაგრამ ამასთან ცოტა ბრაზიანი იმიტომ ვარ, რომ მინდა კარგად ისწავლოს და მაგარი ბიჭი გამოვიდეს და მაგიტომ. თორე მამობაში რომ მკაცრი ვიყავი, ისეთი ბაბუობაში ნამდვილად არ ვარ რა. ბაბუს პატარაობის სურათი რო ნახევს, აი იმით მითხრეს, რომ როგორ დაემსგავსე ბაბუსო შენ მეგონეო კინაღამო. იმდენი თვისებაა ჩემი ამაში და ხანდახან მგონია რომ სარკეში ვიყურები, მიუხედავად იმისა რომ ძალიან გამختارია და მე ძალიან სუქანი ვარ, რაღაცეები ჩემია აქ და ძალიან მიხარია. შენ რომ დიდი იქნები, მე რომ აღარ ვიქნები, ჩემ სიმღერაში როა მამუკას სიმღერაში ჩარკვიანის, აი ზუსტად ამათთვის ვიმღერე ეს სიმღერა და ამიტომ ჩავწერ. შენ რომ დიდი იქნები, მე რომ აღარ ვიქნები, დამასიე ფიქრები, როგორც.